მეძლე ჩამოგართვა ხელი ანტისეულები ვარ შეიარაღებული მეჯერ ერთიაც რა მაქვს მარტო გაკეთებული კოვიდი მოვინელა ახლა ივანიშვილი დამრჩა მოსანელებელი მაგასაც შევძლებ გილოცავთ გამოჯანმრთელებას გულწრფელად მიხარია რომ უკვე კარგად ხართ და ფორმაში ხართ დიდი მადლობა პრინციპი არც არაფერი მქონდა უსიმპტომოდ მიდიოდა პრაქტიკულად ნუ მაინც ფთაში გაზრდილი კაცი ხართ და ალბათ მაგანაც ითამაშა როლი ასევე დიდი მადლობა მინდა უთხრა საუნივერსიტეტო კლინიკას ბატონ ლევანს რატიანს ძალიან ესეთი ფაქიზი დამოკიდებულობისათვის არც საერთოდ მათ შევიათ 12 წლის წინ მახსოვს ოპერაცია რო გავიკეთე გულზე და ჩამოვიდი თქვენთან მოვედი გადაცემაში და გითხარით რომ ეხლა გული ფეხებზე მკიდია მდგასოთ ხო ხალხს ეხლა ეხლაც წერენ მაგას იმ სოციალურ ქსელებში რა თქმა უნდა ფეხებზე არაფერს დაკიდება არ შეიძლება არც გულის არ ჯანმრთელობის და განსაკუთრებით ქვეყნის ულამაზესი უფრთხინვალესი ქვეყნის უნიჭიერესი გამორჩეული ხალხით და დიდი ისტორიით და დიდი მომავლის პოტენციალით სავსე სივრცის. მაგრამ როდესაც პასუხისგებლობის დეფიციტია, არა მარტო ხელისუფლებაში, არამედ ოპოზიციაშიც, საზოგადოებაშიც, ამომრჩეველშიც, ბიზნესშიც, სამეცნიერო ელიტაშიც და მთლიანობაში ეს უპასუხისგებლობა უკვე კოვიდი ვითმოედო სახელმწიფოს და საზოგადოებას მე რდგება ქვეყანა იმ პრობლემების წინაშე რომელიც პრაქტიკულად აი კოსმოსისაკენ მიმავალ კაცობრიობას გვაცილებს საუკუნეები და გვაცილებს მილიარდი და მილიონი სინათლის წლები ამიტომ ჩვენ უნდა ახლა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ როგორმე გამოვიდეთ შექმნილი უწოდოთ ასე მცირე კრიზისიდან მოგესენებათ ეხლა ჩემს გარდა ამ პარტიებს ვერანი ვერ გაერთიანებ და მართალია ეხლა ამას სულ გაყიდული პოლიტოლოგები და ისინი არ ამბობენა კიდე სხვა ვიღაცეები მაგრამ არც მინდა რომ თქვან ნუ ხო ფაქტია რომ მოხდა თქვენს გარშემო მაშინ დაჭდობა შენობა არ იყო ჩვენზე უკეთესი სხვებს აქვს რა თქმა უნდა ეს გავაკეთეთ ძალიან ბევრ ამაზე თვალი დავხუჭეთ დავიწყეთ წარსული წენა ტკივილები უამრავი რაც ჩვენ გადავიტანეთ ეხლა 20 წელი თუმე დაამშვენებდა პარლამენტს მე მგონი თქვენ ემონომორჩილი და ლეიბორისტული პარტია და ფრაქცია ხო და რა გაგვიკეთა ყველა ხელისუფლებამ როგორ რევოლუციები მოგიწყვეს რეპრესიები გაყალბების უზარმაზარი მასშტაბები რომელიც ევროპა მაღიარა საერთაშორისო სასამართლო მაღიარა ლეიბორისტული პარტიამ მსხვერპლია გაყალბებების და ამ ფონზე ბევრი უსინდისო ჩვენთან მოკალაკე ამბობს ნათელაშვილი ხმებს ყიდისო სოფლიო ეუბნება რომ არჩევნებს უყალბებენ ხმებს პარავენ ზდევნიან ამ ხელა პარტია პარლამენტიდან გამოგდებული 20 წელია და აი სინდის დაკარგული უზნაო ხალხი ამტკიცებს ნათელაშვილი ხმებს ყიდისო აი ასეთ საზოგადოებას რომელსაც შეუძლია სიკეთე ვერ დაინახოს თავგანწირვა ვერ დააფასოს პოლიტიკოსის ადამიანის მეგობრის რა მნიშვნელობა აქვს ხო დიდი მომავალი არა აქვს და ესეთი თავგადასავლები თავგადასავლები ექნება სად ქონდა ხმები გასა რას ქვია ჩვეულებრივი არა როგორ ჩვენ ვიცით რომ თითქმის სად ქონდა გასაყიდი ხმები ყველა მემპარავდა მოქალაქეთა კავშირი წინამართველი პარტია ქართული ოცნება სუსი პოლიცია პედაგოგები საარჩევნო კომისიები ხო და აი როდესაც აენდენ ცოდვას როცა მთელი ქვეყანა თვლის ჩემს ხელფას ჩემს ხელფას თვლის მთელი ქვეყანა როცა მილიარდები და ტრილიონები გაიტანეს აქედან გაგძარცვეს გაგპარსეს თავიდან კუდამდე ფეხზე ფრჩხილამდე გაგძარცვეს და ჩემი სახლის აგურებს თვლი და ჩემს ხელფას თვლი და ეხლა დამშვიდი დაწყნარდი და იმ საზოგადოების 80%-ს მიმართავ რომელიც წარმოადგენს აი ასე ვთქვათ ყველა უბედურების სათავეს, რომელსაც შეუძლია სიდისი გაყიდოს, ჭორი მოიგონოს, სილი დაგწამოს, დამშვიდით ეხლა, აგერ ხელფას არ ვიღებ, პარლამენტში არის 10000 თუ რაღაცა თვეში, მიბზანდით, აგერ ეკონომიკა გაივსო, ქვეყანა ფეხზე დადგა, რომ ხელფას არ ვიღებ, სამაგეროთვის პაპუაშვილები, დინარაძეები, თალაკვაძეები, ის რო აირჩეს ის კუჭავები და სხვები, ბედნიერები არიან თქვენი ყაჩაღები, თქვენს ბედნიერები ხართ და კმაყოფილები ხართ, ყველა არჩევნებზე მიხვალთ, გაიყიდებით თანამდებობის გამო, ფულის გამო, პრივილეგიების გამო, სულს გაყიდი და მე დააბრალებთ იმას, რა ქვია, პოლიტიკოსებს და ოპოზიციას. დაწყენი ხართ ამ მომჩეველზე. დაწყენი და გაბრაზებული ვარ ძალიან სიმართლე. იმიტომ რომ მე ჩემი ცხოვრება შევცირე ამ მომჩეველს, რომელსაც ფურთხი დააფასე ეს ყველაფერი და ეს ვარ. ამადლი თქვენს. ამადლი თუნდაც, იმიტომ რომ მე ხა არ ქონდა არაფერი ამათი სახვეწარი, არც ამათი ხმა მინდოდა არაფერი. მე თანდობაც მექნებოდა, მილიარდებიც მექნებოდა, გავლენაც მექნებოდა. მე ახლა ისე წრეებში ვტრიალებდი, რომ ბრეჟნევის შვილი იყო ჩემთან. ამ
Андроповичули мегобрубада чирда, Кришинишули мегобрубада, Рацмину, нама Тилиан Ихмеби, Кадаухеви, Озуатсели, Шевцири, Амада, Киде, Киде, Весеги, Амдени претензия, Амдени Цинисамода, Амдени Талахи, Амдени Талахи, Роца, Сазугодо, Асия, Моцамлули, 80% минимум, 80% Моцаперебели, Рирсеули, Эрис Бурджида, Имадгамовар, Политика Шида, Имадгамо, Гавакзеле, Потмас. Модит Митхари, Эртия Дамиани Цройко, Рирсеули, Им изгамода мокда кидела, 80% минимум Рирсеули, Амкуаранича, Имадгамо, Им Сахор, Данчин, Сганар Педагамо, Данчин, Захлен, Гакате, Басарши, Инеба. Уда Гавида, Сай. Ебрелма Моссе, ми то это ормоцел, ебрели бро тауба шетсули кот. Он да гавиде смерть, мади да мокце дро, бро, ткун Моссил дет сазогаду ебас, асицли шемдек, да и ткун исивиле би икнеме гирсе уле, бида залиен магари халки, исини аргай хидебиан. Ты да ракокола сакри, там он исини аргатсуя, сам шоблос пулзе, талам дебобазе, исини армисе мехмаз наркоманебс, банкирепс, аферистепс, таглитепс, олигархепс. Матья, орбат сам шел много. Кто на самом деле, она переагарга мода, армия дехла, пессимизм видал, то что... О, исети кокола, да, арес. О, арес, да, сексисия, мы киде, вапире, полапис, полапис, максим, да, арес. Политики да, хомара, пире, сасу, ашем, тхо. Исети гулат строй, були мечене, бите, хара, мучем, зе. И митом, рома, юхуре, хара, мучем, улоба, дадга, БКА и Хридак, это там Тианич. БКА. Это как Гамбразда. Каргибичи, я БКА. Каргибичи, я БКА. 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 Я Нази шамана Ромокла, сагиже чироганце, се имиш шуили мажоритет. Пинарес, мцхэпс мажоритет. Ай, сагория, искересец. Первый индивидуальный курай, комис маамис. А, ромец, я хака хариас, мхарес. Шамана ури, винц мокла, сагиже ши гаамце, сада. Эхла, меру ик, ерти катамим колюго, моклули, амцхэриян, шашуи. Албат, бекас даклауду, инда, гад, гулгат эхилия. Ахалгаздакаци, ромецат, серозул, гегмеби кондай, аймазе мартвелу нервуло. Эхла, им дрес, мнахе, Байдени, сурати, Хавай Зероисуна, Зозешудислис, Бекас Хниса, Иса, Макдональдс, Накедида, Америкула, Традзалиан, Иса, Палмис, Квеш, то машина речи сенатора, Зустат. То Рандиниц Элигави, да, да, Агер, Хла, президент Игахта, Укве. Асе Издребиан, Кадри. Айчи, Тиракс, Бекас, Асе Родзалиан, Заубар. Бекас, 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 Ага, наркоманы псуальчики. Пичо, Пабло, Эскобари, Сновили, магазины наркоманы, мафия, аркофила, да, мицазы. Хо, и сыни конда, кархне би, ашене були, латуно американский, фабрика, сам еще от гилевских не дала. Пабло, саканом де блога. Пабло, с рода и черден, агапицу и вице буда. И масса Парламент, наркоманы берите, да, бра, раунда гейла пара, вот, коншели, бакаци, хос, колели, наркоманы. Пайс, дирчи, наркоманы без партии, да, ха, педофилия, сацубиан, соцсексельщи, нахет, магати статус себе. Аре, наркоманы бикерари, а ну, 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 наркоманы бикерари, Висари, мама улица Нтери. Рогорчелеба, Вивазеракуя, наркоманы без партии Айрчо, курды без партии Айрчо, олигархи без партии Айрчо, Чхатешвили без партии Айрчо. То Америка это дает дуру, а Шалва на телешу. Чхатешвили без партии Ромелия. Чхатешвили без партии, из вашего зеркала, у нас гагли, это стоили схема. Дарцвунебули, хатром миси партия, и сром цолис бидза, а уцеле бладнична, у сима сром Георгий Вашадзе, Чхатешвили без партии. Кони маги дисгаршемуратом Да ухудшит, вали, и мы сату срок, кое она сагаться шёле бода. Гадава, гадавиаре, чем се эмоции бзе, чем си мазе, чем это на партии лемат. Шеда гебит сари ехла, ну если бы пропорционал арчено бы смивахтиет, если политику батом ребе гаушвит, сакартоло дава брунет в софио, радар ебзе, ала парак да давичке були, ко картули, политика, сакартоло узда кола пери, агер в софио самкоани тандо виспире, би шуамалу вида медиаторе би гахтен, кола пери, медиода, каргат, лоди явитане, тертобли вид, зале вид, тис сверзе, та галатма,
შიგ ოპოზიციაში ის ლოდი ისევ დაუშვა დაბლა, ეხლა ის მოფრინავს დაბლა. ვის დაეცემა, რას დაეცემა, რიდამთავრდება, არავინ არაფერი არის. ვინ არიან მოღალატეები მითხარ. აი, ვინ შევიდა პარლამენტში? ყველას თვლით, რომ ბატონი ხაზარაძე ეხლა, მე რაცამაც ვეფერე და მეგონა, რომ ის რა ქვია, მაგრამ აი სორი გამოდგა ისტორიკოსის დავითის არ განემართების, ძაღლის კუდი და არცა კერჩევი მართლა დვლის. Ро банкерის გამოსწორება შეიძლება და შეიძლება პოლიტიკურად მოაზროვნე გახდეს და ვთქვათ რაღაც დაიხიეს უკან მიაწო კელი დეგნანი და იმ წუთში დაიხიეს უკან ეს ყველანი მოღალატეები არიან თქვენთვის ვინც პარლამენტში შევიდა ჩემთვის კი არა ქვეყნისთვის არიან მოღალატეები ყველანი ვინც პარლამენტში ყველა ვინც შევიდა უკულებრივი ელისაშვილის თამადობით და მე თქვენ კატეგორიულად ამბობთ რომ არ შეხვალთ პარლამენტში საჩვენიდე მითხარი დაწყება დაწყებით პარლამენტიდან გამოსვლაზე პარლამენტი არალეგიტიმურია მიყვარელი ქონდა საქმე იქამდე რომ ახალი საპარლამენტო არჩევნები დაინიშნებოდა ძალიან მალე ჩამოვიდოდა ამერიკის სახელმწიფო მდივანი ბლინკენი კიევში ხო იყო აქ ჩამოდიოდა მე გრაფიკში ეჭდა ევროკავშირი იღებდა რეზოლუციას და მოუწოდებდა რომ ახალი არჩევნები ჩაეტარებინათ მიიღოს რეზოლუცია ხომ ბელარუსი ჩაჭდა მარტო იმიტომ რომ უკვე მოასწრეს ამათ პარლამენტში შესვლა და ჩაშალეს პროცესი ხო პოლიტპატრები თავისთავად გამოდიოდნენ პოლიტპატრები იმიტომ გაგუჩნდა რომ ახალი არჩევნებს ვითხოვდი და ისინი იმიტომ წავიდნენ ციხეში ხო ნიკას და სხვებიც აბა ეხლა მელიას გამოშვების გამო მელიას გამოშვების გამო პარლამენტში შევიდოდით არ დავაჭერნებდით ამ კაც თავიდანვე და რაღაც გაოტარებინეთ გახთა აგერ გალოკილი ხუთი ვითარი ნაციონალურ მოძრაობაში გამოიმარჯვებს იმ ფრთის პოზიცია ბატონო შალვა რომლებიც პარლამენტში შესვლას უჭერენ მხარს ევროპული საქართველოს რჩება ერთი არ ვიცით რა სიზამენ და საერთოდ ორი მანდატით რჩება ევროპული საქართველოს ჯერ არ ვიცით რა სიზამენ და თქვენ და თუ ყველანი შევლენ ანუ თქვენ ერთადერთი იქნებით მაფათიეთ ესე თეთრი ყვავივით რომელიც არ შევა რამდენი ხანია ჩვენ ასე ვართ ვიმეორებ რომ ეს საზოგადოება არც თავგანწირვას აფასებს არც სიკეთეს და ბოროტებას არჩევს ერთმანეთისგან არც თავისთავისთვის უნდა კარგი პირველ რიგში შეიძლება რომ ლეიბორისტული პარტია ყავდეს ქვეყანას ამდენი წელი და ხმების სახვეწარი იყოს და გარბოდეთ თქვენ და აი ამ თელ ბარდაკს აძლევდით ხმას შეიძლება ნათელაშვილი იყიდეს კენჭს და იმ არჩევნებში გრეჩი ხაირჩიოთ პრეზიდენტად შეიძლება ნათელაშვილი იყიდეს კენჭს და სალომე ზურაბიშვილი აირჩიოთ პრეზიდენტად შეიძლება ლეიბორისტული პარტია იყოს წამოსული ასპარეზზე და გეუბნებოდეთ თქვენ სიკეთეს, გეუბნებოდეთ სამუშაო ადგილებს, გეუბნებოდეთ დაბალ გადასახადებს, გეუბნებოდეთ ოლიგარქიის დამარცხებას, გეუბნებოდეთ ქვეყნის განვითარებას, გეუბნებოდეთ ცივილიზებულ ორიენტაციას, დასავლურს და სხვა ორიენტაციებს, გეუბნებოდეთ უფასო განათლებას, გეუბნებოდეთ ჯანდაცვას და თან ამას აკეთებდეს ოპოზიციურ მდგომარეობიდანაც კი და თქვენ ეშმაკების კი გარბოდეთ. აბა რა უნდა გეშველოთ? ეხლა რა შუაში არის ეს ოპოზიციას და სწორს გიკეთებთ ეს ხაზარაძეს და ეს ვაშაძეებიც და სხვებიც. იმიტომ რომ თქვენ გიყვართ, ვინც ჩაგრავთ, გატყუებთ, ძალადობს, გაუპატიურებთ, გიჭერთ. აი ძალები გიყვართ და იმას აღიარებთ. ეხლა მე რო წავსულიყავი თავის დროზე არ დამავიწყდება კიტაშავიშვილი იყო მერთმაცხონოს მაშინდელი ოლიგარქი 90-იან წლებში. იშვიათი პიროვნება, ინტელიგენტი ასეთი ხეცი კი არა, ნაღდი ისეთი დახვეწილი. დამიძახა მაგან მილიონები ჰქონდათ მაგ ჯგუფს და მითხრეს რომ აგერო პარტია გვაქვს ჩვენ ახალი საქართველოს ქვეყნის პარტიას თავმჯდომარედ გიწვევთ, არ იყო ჯერ ლეიბორისტული შექმნა, თავმჯდომარედ გიწვევთ თუ ფული ჩვენია ვაგერო, ნიჭიერი კაცი ხარო და მოდივართ ამ ფულითო და მოგლეთ მივაწოთ რომ ბოლომდე და მე ვთქარი მე ვერ ვაკატრებ მეთქი შემსალს იმას რომ ფულით გავიდე პოლიტიკურ ასპარეზზე ფულის იმედი მქონდეს და ფული შევთავაზო ეხლა ფიქრობ რომ ალბათ ოლიგარქს კი ეპატიჟებოდით თქვენს კი არ გინდა ეხლა ინგლისი არა უბრალოდ გამახსენდა ანტიტაშავიშვილის შეომეტყობინა შემს პრემიერად რო შეეპატიჟებოდით რევში და დამეჭირა მე და წამერთვა ის ფული ეხლა რამდენჯერ უნდა გითხრათ ეს არა გამახსენდა თქო ანუ ოლიგარქის ფულებზე ლაპარაკობდით შეგიძლიათ მეჩხუბოთ მაგრამ ხო არა არ გეჩხუბებით უბრალოდ აი ჩვენ საქართველოს რო ჩემთან გაქვთ პრეტენზიები შენ თამადობით ეს ეს მტკენს გულს არ მაქვს თქვენთან არანაირი პრეტენზია ეხლა მინდა რომ ხო და უარი ვიცი და მე მაშინ უნდა ალბათ ესე გამეკეთებინა ფული მეშოვა ესე ოლიგარქებთან გავრგებულიყავ ეხლა ვაშაძეზე მეტ ფულს შევიშოვი და ხაზარაძეზე აგერ სადიყო ხაზარაძე უმშოვერ დაიარებოდა მაშინ ხო ფული უნდა მეშოვა და მე უნდა მეყიდა ეს ხმები და მე უნდა ესე არჩევნების დროს გავუმეტან არ არაფერს არ უნდა ისე ისე გავალი დამცხოვრობას როგორი გავლენ მაგრამ თუ ასე გააგრძელებთ არაფერი არ გეშულებათ იცოდეთ რომ ერთ ერთი პარტია რომელიც თქვენ ინტერესებს დაიცავს და სისტემას დაუპირისპირდება და შექმნის ახალ ცხოვრებას ლეიბორისტული პარტია და მე ვარ არ გინდათ აი ესე იქნებით ვიმეორებ კიდევ მრავალი ათეული წელი გეოპოლიტიკურ ხაფანგში ბატონო შალვა აი რა არ დაიწყოთ მე რა გვეშველება და ვიმე მოგვატყუა და ისაკნა და ესაკნა რასაც იმსახურებთ ის თავრობა გყავთ და ის შედაებიგათ არჩევანის მათ შორის
შეიძლება კითხვა დაგისვათ. აი რომ მოხდეს ისე ბატონო შალვა რომ ნაციონალურმა მოძრაობამ მიიღოს გადაწყვეტილება შევიდნენ პარლამენტში. რომ მოხდეს ისე რომ ეხლა კოვიდს გაუაგრესიულები. არა, კოვიდს გაუაგრესიულები არა, მაგრამ აშკარად აი დაგროვილი სათქმე. არა, ეს უნდა ეთქვას, იმიტომ რომ ამბენი იზოლაციის პერიოდში გულში იდროვება. არა, რაც ადრე ვაკლებდი ესეთ აქტს. კი, ბატონო შალვა, რომ მოხდეს ისე რომ ყველანი შევიდნენ პარლამენტში ერთხელ გუბაზმა თქვა, ისე არ მოხდეს რომ ყველა შევიდეს და მარტო მე დავჭე გარეთო. აი მე რე რასაპირებ? 2008-ში ხო გახსოვთ, მოვიდნენ გამკრელიძე და ეს გრეჩი ხა და კიდე სხვები, მაშინდელი ოპოზიცია. და ნუ შევალთ პარლამენტში, დაშალოთ ეს პარლამენტი და ნუ მოკლედ, იმიტომ რომ ხალხი ითხოვს იგივესო და ხალხი მოედანზე გთხოვდა ამას, რომ არ შეხვიდეთ დაჭერით მანდატები. დაინახეთ ხო რომ არ შევედი, გაუწია ანგარიში იმ ოპოზიციას, რომელიც მე ჩაუკოტრელდა ხელისუფლებას, ხო? მაშინაც გაუწია ანგარიში, მაშინაც მსხვერპლად გავიღეთ პარტიული ინტერესი, ხო? არ შევედი იმ პარლამენტში, ხო? ბოიკოტის რეჟიმზე ვიყავ, რა თქმა უნდა. მოიგეთ. ნუ მოიგეთ მინიმუმ ის, რომ იმ ხელისუფლება დამარცხდეს, ხო? და იმ პარლამენტში არ შესვამ. იმ პარლამენტში არ შესვამ, გამოიწვია ხელისუფლების შეცვლით, რომ შენ გონე სააკაშვილი იოლა დათმობდა? არა, არ დათმობდა, რასაკვირველია, მაგრამ ეხლა ამიტომ ამას ქონდა მაშინ აზრი, მაგრამ არ შევედით არც მაშინ პარლამენტში, ხო? არც ახლა მზადოართ არ შევიდეთ, იმიტომ რომ ესეთი აქვს შეკვეთა ქართველი ხალხის და ქართველი ხალხის ნება არის უზენაესი და უმაღლესი. ქართველი ხალხის ნებას უნდა ასრულებდეს ქართველი პოლიტიკოსი და არა შარლ მიშელის, დიკაპრიოს, ანგელა მერკელის, კელი დეგნანის. ისინი მეგობრებია, სტრატეგიული მოკავშირეებია, მაგრამ თავიანთ სამსახურებრივი მოვალეობა და გეოპოლიტიკური ინტერესები აქვთ. ჩვენ ქართველმა პოლიტიკოსებმა უნდა შევასრულოთ ქართველი ხალხის ნება. უნდა ქართველ ხალხსაცე? არ შევიდეთ, არ უნდა შევიდეთ. ყარში უნდათ რომ გადახვდეთ, უნდა გადახვდეთ. უნდათ რომ წავიდეთ პოლიტიკიდან, უნდა წავიდეთ. აბა ეხლა არავის არ დაუვალებია პირდაპირ თქვა პოლიტიკაში ჩვენი ყოფნა, ხო? ჩვენი არჩევანი. ხო და რაღაცა მაგრივეთ ეხა ისეთებს იძახთ პოლიტიკიდან გაწევას ხო არაფერებთ, იმიტომ რომ თუ ყველა შევა, თუ ნაციონალური მოძრაობა შევა, ყველა ვინც ამბობდა რომ პარლამენტს ბოიკოტს უცხადებდა, თუ საბოლოოდ აღმოჩნდება იმ პარლამენტის სავარძლებზე, მაშინ თქვენ მარტო რჩებით გარეთ. როგორ შევხედო ხალხს თვალებში? უთხარით რომ არჩევნები გაღალბებულია, უთხარით რომ პარლამენტი არალეგიტიმურია, უთხარით რომ ხელისუფლება შე ცვლით ახალ საპარლამენტო არჩევნებს შავატარებს დემოკრატიული საარჩევნო კოდექსებითა და წესებით და უცბად შევიდა პარლამენტში, ხო? მე თვითონ შემცხვება ჩემი თავის, ჩემი ხალხის თვალების შეხედვის შემცხვება. მე აღარ მექნება თქვა იმის მორალურ უფლება რომ გამოვიდო და ჩემს საყვარელ ხალხს თუნდაც აი ფორმის შენიშნები უთხრა, რაც ახლა ვთქვი, ხო? არ მექნება ამის მორალურ უფლება. ამიტომ რა თქმა უნდა, ზოგჯერ სიკვდილი ჯობია ისეთ გადაწყვეტილების მიღებას, რომ მე შენ ხალხთან მისასრული გზები ამოქოლო და ამოკეტო. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ არის ჯერ კიდევ შანსი მდგომარეობა გავასწოროთ ოპოზიციამ, გეტყვით, ოპოზიციამ აი თავისი ამ ერთწლიანი კოორდინაციით უზარმაზარი კაპიტალი შექმნა. მათ შორის ახლა სწორად გამიგეთ მამკო ხაზარაძემას, ვაშაძემას, დიდმა, პატარამ, ყველამ აბსოლუტურად დიდი წვლილი შეიტანა. მათ შორის ვისაც არ გადაალახიეს პარლამენტში ბარიერი, ქალბატონი ნინო ჭინაძე, ქალბატონი ნატო, ქალბატონი თაკო ხოსაი თუ ძალიან მაგარ პოზიციაზე და სხვანაირად არცელუდა საზოგადოება ქალბატონი თაკოს და საერთოდ მინდა თქვა რომ ქალი ლიდერების კოჰორტა ჩამოყალიბდა ქართულ პოლიტიკაში. ზოგადად ქალები რომ უფრო ძლიერები არიან, მე ხო ისე ქალი ლიდერი ქართულ პოლიტიკას არ ახსოვს არც ერთ ეტაპზე. ქალებს შეუძლიათ იმდენი საწევა შეიძლება პარტნიორობაშიც და სიტყვის პატრონობაშიც ისეთ პოზიციებზე ჩანან ქალბატონები, იგივე თქვა ქალბატონი თაგო, ქალბატონი ელენი, ქალბატონი ნინო, ქალბატონი ნატო და სხვა და სხვა არის ახლა გამოხდეს. ამიტომ დღეს ეს მეგობრებო, ჩემო ძირფასებო, გვაქვს ისტორიული შანსი კიდევ წაღმა დავატრიალოთ ისტორიის განვითარების შარხი, რომელიც უღმა წავიდა ეხლა ისევ აი ამ პროცესების გამო. პირველი, შესული ოპოზიცია პარლამენტში, რომელმაც დღეს კაბინეტები დაიკავა და მათ კაბინეტები არ უნდა უკურდეს ბატონო მამკა ხაზარაძემ, მარტო ის თბილისის უნივერმაღი რო დაითრია თავის დროზე, იმისთან კაბინეტები პარლამენტში არ არის, არ უნდა უკურდეს, ეს ხوار არის უნახავი კაცი, ხო? დავტოვოთ ის პარლამენტი, ეს ბოიკოტის რეჟიმზე გადავიდეთ, ნაცმოძრაობას მოუწოდებ. ნაცმოძრაობას მოუწოდებ. არავინ არ დატოვებს ეხლა, იმაზე არის ლაპარაკი, რომ ჩემი ვალია რომ უთხრა, რა თქმა უნდა. ნაცმოძრაობას მოუწოდებ, რომ მიიღოს პრინციპული გადაწყვეტილება. უზარმაზარი სკოლა გაიერა ამ პარტიამ, მე უძიდეს პატივს მის აქტივს განსაკუთრებით.
ника ехла и цитрогор мигуарза, че мегобричули, ола пресу да он лебутави, мигос гадат схватил лебаба, але меч арше сулазе, Европа леви се да сарше диан, ехла умрале суб, опозиция сара рише сули. Ет салка ул прагменте би опозиция на гледжо би. Ви че ви да. Национални мотрове че ви да, са Тауто, тест парламент, если царель Тариели, адгилобер, твит Мартоло, без Арчонев, ту Ардайнишна, са парламент Арчонев, гамма, уцхадут, срови акты ури бойкоты. Ардайнишне, ба им четахме, ба че церия, Рогорский, Рогорский, хо, амашия, сакме рои, церия, и мы с Атуислом, Иванишули, с режими, да, Арчевский, да, гамма, с грозным ладом. А ну, авахира, от, авазовчетахме, ба, ормоз да сам процент, схойла варианчи, да, и церс, Иванишули, комиссия би миссия, СУСИ миссия, прокуратура миссия, полиция миссия, сасамартло миссия, эссун гагедуле амам чевели миссия. Армогдгени, Ачараширо, Чаудюра, Ламисари, Амлоко, нисе ме перебиан, да ерти хма армодис, кедадан, хулодан, тайхо, цвет, садахар, садарит, кони хма. Чем тузгера, сакартолостуис. Схра, схра партии улиц Эври. А когда эти от неба, тарчены бы виник небе, не хла им сарчену комиссию. Гитхрат? Кей. Лело. И гиве коцеби. Эчу аж шеге парус. Лело с комиссией Эври кнеба коцеби. Коцеби ариан. Лак мауду, да учу рим хац мар. Коцея. Коцзе уаресия. Коцеби. Коцеби. Прокуратура. Коцеби. Верга. Мерера. Мерера. Рам нишело бак. Мага си Сталин ичер да имасе хуретау да полит патрим лезда майнцем си ахалц бгеродуен да дахурет исин. Ану мамка коцея. Дахурет исин Бухарани хуирода да за Сталину за Арудзину. Вашадзец коцея. Коцеби верга укетерден им сикатез. Иванишуц рацамат га укетез. Гада арчинес. Эм хобода режими. Эм хобода мале Блинкани гамо уйдода, да байденде, тот данишна халярчонни шешо бальзахло. Тахло бита се картула руткват. Ем хобода, да галарчинес. Ромели коци гадарчин, да бидзине саясе. Ромели дебилин дина резил, тало квазареса. Кучава. Рацамат гаветес. Рогор гега треба. Да, амтом сарчонни комиссии. Хазарадзис комиссии севри, коция. Патаравашадзис комиссии севри, коция. Им наркомани гирчис комиссии севри, коция. Елисашули севри, коция. Да. Вигадарча сарчонни комиссии. Чуен нацебиде европелеби сами кинкила, хо? Икина рамдени мески да моискиден да гадай биреме 500 долларов убанзе, да га чени арчонни дайце 43% да мокчама чирим келма историю. Амитом, мегобребо. Шевхедот реалобас. Виханцуалот квекнис интересебит. Чуни халхиз гулис петкует. Дара пиради партии ули ангаребити, конебриви, адрбтуне, ола кутеба, хуарави, да ахла, ах, шем кто агрик, ойдим конда, шелеба, ахар, кофилигави, кофилигави, самари. Мере, ра проблема, дагучирон, дагхритон, гаглахон, репрессия бичатарон, квека на их оскаргат. Ро чуни шуилеби, чуни момавали, хара дидгес, пехзе, да сакартуру габцкингес, исе, рогорц, ес, тушоблис, сехот, квека на секадреба, да. А мы сейчас, атара, талган, сирваса, Ты кейт хо. Ту и си армох, ты харогоц такой. Хо, рай, рай, кару не мигас, боди шинга. Агер, кенкразеру, гахуйде. Кенкразеру, гахуйде, тхэши да макуали да крипода, аскали да крипода. Соко да крипо. Унда, эсэ еги, не барту, ай, гуда шелеба, да кутез, заши, билик заиз, метхави активисты, метхави сомати активисты бериен, банда. Ты дага джаримус, сахли даги кадагос, туар гада и хаде, да пасуз гебаши, лицес, имидорот, хис кенкрада, хис хилиц, ай, сахши, ехла. Ар шек цхеба, тай, коцебис, хмис мимцемепс, мимарта, ригитепс, ай, витом ригитепс. Рогава цлебида, нахат рот, кен монеби гавит, бидзи наси, ека хведелидзис, ута Ивани Шуилис, бера Ивани Шуилис, имис ракуя, мамаца Шуилис, ай, амати мон, гахарияс монеби рои гавит, ага, гахария, партия сако цицепс, туалеби датхара, башепс. Ай, висмагонепс, ицайс, чикаталу рои гойс, цери улим куле, дахлот имис наири витом, халби интеллигент, дахвецили, хо, да, ай, сети, рагаца, циви гакен ули сахет, Сагарео дозору из Танамшомели Русетис. Наришкинис ассистенты Америка-Укасияши. И Севрогорц, и... Гахарец от снеба.
Оцнебазе уаресия რუსეთმა რო დაინახა რო გაბანძდა ბიძინა ბანძდება და თანცოდა ამაეთყობა გადახრა გააკეთა ეგ ამერიკელებზე და ევროპელებზე რაღაცები უფეშქაშა როგორც ამბობენ 9 მილიარდია გასული ლობისტურ კომპანიებზე მთლიანად იმისათვის რომ აი ეს ოპოზიცია მოესყიდა და შეყვანათ პარლამენტში ის ურსულა ფორნელაინები და ის კალი ურადისები და ესენი თულათარ და დარბოდენ და აკეთებდნენ განცხადებებს ამიტომ რუსეთმა აიღო და ამუშავა სარეზერვო ვარიანტები გახარია საგარეო დაზვერვა ოცნებაა თუ რუსეთია ჩამოყალიბება რუსეთია ოცნებაც რუსეთია ეს რუსული ოცნება ეს არ არის ქართული ოცნება ვასაძე ვასაძე საგარეო დაზვერვა პატარა გრეჩიხა ვასაძე ესენი ყველა არის საგარეო დაზვერვა რუსეთის საპატრიარქოს შათვლით ღვთლები ღვთისმსახურნი დაშორდნენ ღმერთს ეკლესია მათ გადააქციეს და ბიბლია და ქრისტე სავაჭრო სახლად აი ზუსტად გამეორდა ეს ბიბლიური სიუჟეტი როცა უთხრა უფალმა მამაჩემი სახლი სავაჭრო დახლად გიქცევია თო და აუყარა ის დახლები აი ესია ეს დახლები ასაყრელი და იქნება ეს პრორუსული პარტია ეს ბანდა მთლიანობაში აქეთ კიდე სუნთქვა შენარჩუნებული და მეორე სუნთქვა გახსნილი ბიძინა ივანიშვილი აქეთ კიდე რა ვიცი ეს გადაყიდული ოპოზიცია კელდეგნანის თანაშემწეები ერთო დაუბრიალებს ამერიკის ელჩი თვალს და მაგიდის ქვეშორ ძვრებიან სამარცხვინოდ რადგან ეგეთ ცხოვრება და ეგეთი პოლიტიკა ეს მონაროი დეპრესიაში ჩავარდება კაცი თქვენ რო არა დეპრესიაში რა პირიქით ოპტიმიში უნდა ჩავარდე როცა სიმართლეს გეუბნები ხო მაგრამ მარტო რჩებით გესმით მალე ნაციონალური მოძრაობა ჩევა იმ პარლამენტში სავარაუდოდ ევროპული საქართველოს გამოიყენებს იმ ფორმატში საერთოდ ყველა რჩეული მარტო იყო მასისგან იყო განსხვავებული მაგრამ მეცმინდა რომ ვიყო რჩეული ჩემი ხალხის სამსახურში მაგრამ აი ჩემ ხალხს უნდა ტვინი კონდეს და ვერც გზარ გაყვეს გარჩიოს თეთრი და შავი ბოროტება და სიკეთე ერთმანეთისგან ცილის ცილი არ დასწამოს ვინც არ იმსახურებს იმას არ მოიწამლოს სული და არ ისქნას რა ქვია ცხონების საფუძველი არ მოისპოს ამიტომ მე ვალდებული ვარ თქვა ის რასაც ფიქრობ და გითხრათ ის როგორ ფიქრობთ მაყურებელს რა რეაქცია ექნება ეხლა აი ამ რაცაც გინდა კონდეს ახლა რაც გაუკეთებია ამაყურებელს ვიღაში არ გამყიდეს ხო ჩამოთვალე გრეჩი ხადან დაწყებული სალომემდე სააკაშვილამდე ივანიშვილამდე ამომჩეველი აღარ ჩილდება მარტო ხო ვერ იქნები თან პოლიტიკურ პლანზე ამომჩევლის გარეშე რატო იქნება მარტო იბადება ადამიანი და სიკვდილის დროსაც ადამიანი ყოველთვის მარტოა ასე აი ძალიან ძალიან გამომხიარულეთ ახლა იმ თვალსაზრისით რომ მთელი ჩვენი ინტერვიუ ცდილობ დეპრესიაში ჩამაგდო მითხარი არა დეპრესიაში ჩავარდება კაცი მეთქი რო დაგიჯეროთ თქო და სხვა რამეს გეუბნები სიმართლე დეპრესიაში არ არის სხვა რამეს გეუბნები ფული აგდებს დეპრესიაში რომ დაგიჯეროთ დეპრესიაში ჩავარდება თქო და დაგიჯეროთ იმიტომ საუბრობ თქვენ გამამხიარულეთ მაგრამ ერთი კითხვის დასმის საშუალებაც არ მომეცით არის შანსი რომ თვითმართველობის არჩევნებში მიიღოთ მონაწილეობა და თქვენივე პარტიას თუნდაც იყოთ მერობის კანდიდატი ამაზე არ ფიქრობთ მეგობრებო ახლა რა დროს მერობის კანდიდატობაა და რა დროს ესეთი სისულელეებია როდესაც ხელისუფლება შესაძლებელი აი რო დააყენონ აქეთ დაუშვათ მელია იქით კალაძე რომელი მოიგებს ნიკა როგორ მიყვარს და რა პატივს ცე მაგრამ ჯერ ნიკა უნდა დათანხმდეს თვითონ ამ ერობას და დააყენოს თავის კანდიდატურა და მე უნდა ვისაუბროთ პერსპექტივაზე მაგრამ არა სერიოზულობა ქვეყანა თავზე დაგვაქციეს ქვეყანა დაგვიგლიჯეს ახლა მე განსუფრებული ვარ ამ ამერიკა ევროპის ბიჭო ედუარდ შევარდნაძე მესამე მსოფლიო ომს გადაარჩინა კაცობრიობა ახლა მის დაუძინებელი ოპონენტი ვიყავი ახლა თქვენს მათ შორის მაგრამ უნდა ვაღიაროთ ხო მსოფლიო ისტორიული მნიშვნელობის ფიგურა იყო ბერლინის კედელი დაანგრია ბირთული საფრთხე აცილა კაცობრიობას და დაამხეს დაამხეს როგორც გამოვარდა სააკაშვილი სააკაშვილს დაუჭირეს მხარი იმან ბუშმაც და იმანაც ბრიუსელმა არ დაუჭირეს მხარი ხო მეორე სააკაშვილი ახალგაზრდა რეფორმატორის დროშით სიამაყე იყო დასავლეთის ხო არ დაუშვეს პრემიერად მისი გადასვლა ჩამოვიდა რიში და შახინი და უთხრეს ისქენი გუდანაბადე ეკარი და წადიო ხო და რა გაჭამა თან ბიძინა ივანიშვილმა ასეთი და ამდენი რომ გადაყევი და მესამე ვადი დატოვეთ მე ეს კითხვა მაქვს საჯაროდაც ჩვენს ამერიკელ და ევროპელ მეგობრებთან და ამის თაობაზე მე მეკნება მაგითომ დატოვეთ ის შეხვედრის მაგიდაც მოლაპარაკებები ის შეხვედრა იცით რა ხდებოდა იმ დღეს იმგა ახლა პირველად გეუბნებით იმ დღეს აწერდნენ ხელს აი სამორცხინო დოკუმენტს რაც სალომესთან სალომე გაფრთხილებული იყო სასახლეს ამზადებდნენ ხელმოსაწერად და მაგითომ დატოვეთ მაგითომ დავტოვე აბა რა ვქენი და უარეს გეტყვით იქ ეწერა მარტო რომ საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეობას იღებენ ხუთი კომიტეტის. აი ეს რიგარეში არჩევნები, ახალი არჩევნების ხსენებაც არ იყო. ეს მე რო დავტოვე. აწერდე ხელს და თქვენმა დატოვება შეაფერხა. რა თქმა უნდა, ერთი თვით ჩააგდო და პლუს ამას იმ ახალ დოკუმენტში, რომელიც ასევე მოღალატეობრივია, მე ვიტყოდი, ახალი საპარლამენტო არჩევნების იდეა ჩაჯდა, არიჯდა იმაში. რო არ დამეტოვებინა, ესაც არ იქნებოდა. ამიტომ მეგობრებო რა არის ეს ხორება არის თავგანწირვა. ყველა უნდა გავწიროთ თავი. თუნდაც იმით გავწიროთ თავი, რომ არ აყოთ ტყუილებს, არ აყოთ ეშმაკს,
Аравиот сарчевно пули. Аргавакалбот арчевнеби. Армовипарот. Арклад. Эскола перим. Библия что улад кирцерия. Хоесуна его самук медудара. Сазепиро. Исени. Теория бида. Мокмедеби стратегия. Абитом чуэзия да моки дебули. Рогори куэкана гуэкнеба. Родис мовицилер. Там хели суплебас. Рахарицки тарува савирчет. Чуэзия да моки дебули да. Ну да обралет. Америка с имас марсиане лепс. Имас ракуян тариден чамосулебс да. Вигацебс да. Европелепс. Имас рад чуэни бралия. Чуэн мюхедот. Чуэн таус. Да мере мюхедот. Школа да мере чактулис. Гирсат. Рогор танасо партнёрс да. Чуэн амас юмсахурет. Танас Соробас, там соплюстан, аравизы на клебере, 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 Амбовини скоптебио, и то имати что умало, и маграм, и сейчас болом да дастуру булярари. Амитом, диди цивилизация, диди история, диди Европа, диди, да, магари, мовавлис перспективы, арари, гарантия, ту истар чаат сементе, ту хма гагиде, ту аэсети нагуэби айрчие, наркомане бидан дацкабулу, олигархи бидан тауре були, ту асе, винчен гемсахуруева, из политикосы, ланзги, агине, хелпас даутуале, сахли сагуреби даутуале, сурши чаапуртхе, аэсе, икенебет матхоуреби. Телец хауреба. Амитом, арвиса хуреб, чуэн мат хауреба. Сарц сулерс, мат чорис. Амитом, гави хедот син, шеу хедот гмерц. Та цавидет симартилс гзит. Мадлоба. Мадлоба. Эйха гипуреб, ты тругори гача гараве були. Хат хмерто чемо. Ам халхис хлэш гача гараве були. Сугаты тре були. Хат. Меру гаги цаид, маш нахал газда бичи. Хавит, мари мачи мецахал газда. Шем патара гуни варин, гача мэц гуага. Я сказал, что я не могу.